სტეფანის რაიონში მცხოვრები 23 ადამიანი თურქეთში ტრაფიკინგებს მსხვერპლი გახდა. ერთი კვირის განმავლობაში ქართველების არდაფში ყავდათ გამოკეტილი და მუქარით შავი სამუშაოს გაკეთებას აიძულებდნენ. ტყვეების გათავისუფლება თურქეთში საქართველოს საელჩომ ადგილობრივი სამართალდამცველების მეშვეობით მას შემდეგ შეძლო, რაც ერთ-ერთი დაზარალებული საკუთარ ოჯახს მობილური ტელეფონით დაუკავშირდა და მომხდარი შესახებ უამბო. სესტაფონის რაიონის სოფლებში ალავერცა და ფუჩი მცხოვრები 23 ადამიანი 5 დღის წინ თურქეთში მოტყუებით ჩაიყვანეს. დაზარალებულების თქმით, ვინმე ლაშანავარელი მათ კარგ სამუშაო პირობებსა და ნორმალურ ანაზღაურებას დაპირდა. თუმცა ადგილზე ჩასულებს რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია დახვდათ. საგვიყვანეს და არიყო ისეთი პირობები, როგორც სად დაგვიდე, რომ ასე იქნება და სადაში ვიყავით პასპორტები იძულებით აგვართვეს, ზოგი უროთი გვეჩემებოდა, ზოგი პისტოლეტი, ზოგი რავი დუბინკი და დაზარალებულები იხსენებენ, რომ თურქეთში ჩასვლისთანავე ისინი ძალის გამოყენებით სარდაფში ჩაკეტეს. იარაღის მუქარით პასპორტები ჩამოართვეს და შავი სამუშაოს კეთებას აიძულებდნენ. ქართველის მეშვეობით ავედით ჩამოვიდა ზესტაფონში საგვანა, თავის ხარჯები დაკვირდა 1200, 2000 ლირამდე და პირობები იყო, რომ ესე იგი იქნებოდა აბანო, ყვება, ყველანაირი პირობები, მაგრამ რომელი აღმოჩნდა სარდაფი ნაგავი დარბო ვითხები. ერთ-ერთმა ტყვემ შეძლო თავის ოჯახს ტელეფონით დაკავშირებოდა და მომხდარი შესახებ მოეყოლა. ოჯახის წევრებმა დახმარება თურქეთში საქართველოს საელჩოს თხოვეს. დაზარალებულთა თქმით, ამ მომენტისთვის თურქი კანონდარღვევები დაკავებულნი არიან. თურმე იარაღითაც ემუქრებოდნენ, ცემითაც უცემიათ ძალიან, ძალიან ნაცემები, ზოგიერთები ძალიან ნაცემები ყოფილან, როგორც კი გავიგეთ. ხო, ხო და მე ახლა რომ ჩაერია ჩვენი მთავრობა, ძალიან დიდ მადლობას უხდით თურქეთში საქართველოს კონსულს ბატონ ბატარიძეს, რომ დაგვიდგა ძალიან გვარჩი და ეს შვილები განთავისუფლა ახალგაზრდები. დაზარალებულთა უმრავლესობა ლაშანავარელის შესახებ დაზუსტებულ ინფორმაციას არ ფლობს. ამბობენ, რომ ზოგიერთ მათგანს ის პირადადაც კი არ უნახავს. იქ ჩვენ საშუალება გქონდა დღეს ესტაფონის რაიონში გავსაუბრებოდით ამ 23 ადამიანს, რომლებიც არიან დაზარალებულები და რომლებიც, როგორც სიუჟეტიდან შეიტყვეთ, რამდენიმე დღის განმავლობაში არაადამიანურ პირობებში იმყოფებოდნენ. ჩვენ გადამღებ ჯგუფს, ისინი უყვებოდნენ თუ როგორი სტრესი გადაიარეს და მართლაც ფაქტობრივად არაადამიანურ პირობებში უხდებოდათ მათ ცხოვრება დაახლოებით 5 დღის განმავლობაში. თუმცა როგორც თავად ჩვენთან საუბარში აღნიშნეს, მათთვის დღეისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა მათგანი 23 ადამიანი არის ცოცხალი, უვნებელი და ყველა საშუალება აქვს საკუთარ ოჯახებს დაუბრუნდეს. რა თქმა უნდა, დავინტერესდით იმ საკითხით, სამომავლოდ როგორ განვითარდება მოვლენები, აპირებენ თუ არა როგორც დაზარალებულები, ისევე მათი ოჯახის წევრები საქმეს შემდგომი რეაგირებისთვის განვითარება მისცენ, თუმცა დღეისათვის ამ ადამიანებს ამ თემაზე ჩვენთან არ უსაუბრიათ, როგორც მათ თავად აღნიშნეს, ყველაზე მნიშვნელოვანი მათთვის სწორედ ოჯახის წევრებთან შეხვედრა და საკუთარ ოჯახში დაბრუნება. ქართველთა ტრაფიკინგის ფაქტზე მირიან გორგოზე საუბრობ